ისტორიული დოკუმენტები თუ იმსჯელებთ, მწვანე სივრცეების ნაკლებობა თბილის სადრეც ახასიათებდა. რაც სტრატეგიული და კლიმატური სპეციფიკის გათვალისწინებით კანონზომიერი იყო. დღევანდელობას რაც შეეხება ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევების მიხედვით, თბილისის გამწვანება მოსახლეობის რაოდენობასთან შედარებით რბილად რომ ვთქვათ არასაკმარისია. თბილისის გამწვანებას ძალიან თავისებური ისტორია აქვს. ეს ჩვენ ხასიათასაც ძალიან უდარდელ ხასიათსაც შეეფერება და კლიმატსაც. და აი რას გულისხმობ? იმის გამო რომ თბილისი იყო გალავანში ჩაკეტილი ქალაქი დღიდან დაარსებისა რუსეთთან შეერთებამდე, რუსეთს მიერ აღმოსავლეთ საქართველოს ანექსიამდე, თბილისში უშუალოდ ქალაქში გალავნის შიგნით არსებულ ქალაქში არ იყო ხეების დარგვის ფუფუნება. სამაგიეროდ ქალაქს აკრავდა გარშემო აკრავდა უზარმაზარი ბაღები, კრწანისის, ორთაჭალის, სოლაკის, ვერის ბაღები და ეს იყო ოღონდა ჩვენ კულტურას და კლიმატს რაც შეეფერებოდა ისეთი ბაღები. ეს იყო არა წინასწარი გეგმით და გეგმაზომიერად და გაშენებული ბაღები, არამედ თავისთავად ბაღები, რომელიც ვიცით ხომ ისეთ ქვეყანაში ვართ, ერთ კურკას რო გადააგდებს, სამი ხე ამოდის იმ ადგილას, ზუსტად ასეთი ბაღები იყო. თავისთავადი, სადაც იყო სასეირნო ადგილები, საკეიფო ადგილები და ასე შემდეგ. რუსებმა შემოიტანეს რუსულმა ადმინისტრაციამ, რა თქმა უნდა ევროპიდან გადმოღებული, ვიდრედან მათაც ეს ავთენტური კულტურა გამწვანების არ ქონდათ საქალაქო. პირველად მათ შემოიტანეს რუსთაველის გამზერზე ორმწკრივად დარგეს ხეები. და ძალიან საინტერესოა მაშინდელი პრესის საკითხვა და რუსთაველის გამზირს სანამ გოლოვინსკი დაერქმეოდა 1858 წლიდან. მანამდე ერქვა ჯერ სარუსეთო გზას ეძახდნენ და 1827 წელს დაირგა ორმწკრივად ეს ხეები. გენერალ გუბერნატორ სიპიაგინის ინიციატივით და დაერქვა ბულვარი. და ნუ ეს იყო შოკი მაშინდელი ქართული საზოგადოებისთვის, ვინაიდან ისინი იყვნენ მიჩვეული ასე თავისთავად ბაღებს, სადაც ხეები ჩვეულებრივად ამოდიოდა. ასე წინასწარ ბიზანდასახულად გეგმაზომიერად წკრივა დარგული ხეები იყო ძალიან გაუგებარი. ამის შემდეგ იყო ძალიან საინტერესო კულტურა, რომელიც გერმანელმა კოლონისტებმა შემოიტანეს. ჩვენ ვიცით, რომ თბილისში იყო ორი კოლონია გერმანული, ეს ყო ალექსანდერდორფი, დღევანდელი სამტრედიის ქუჩის ტერიტორია და ყოფილი სოფლები კუკია და ჩუღურეთი, ანუ დღევანდელი პლეხანოვ-ვორონცოვის ტერიტორია, სადაც გერმანელი მოახალშენეები დასახლდნენ და შექმნეს თავიდან სოფელი ნოიეციფლისი, შემდეგ დაერქვათ. ესენი იყვნენ ბადენ-ვიუტემბერგელი სექტანტი გერმანელები, რომლებსაც მიაჩნდათ, რომ მეორედ მოსვლა იყო მოახლოვებული და სურდათ არარატის თასთან ახლოს დასახლება. მათ შორის თბილისში შექმნეს ორი კოლონია, ერთ-ერთი კუკია ჩუღურეთის მოოხრებულ სოფლებში, სადაც შექმნეს ახალი გამწვანების კულტურა, შემოიტანეს შიდა კვარტლური ბაღები. ანუ ქონდათ კვარტლები, განაშენიანებას შიგნით ბაღები, რომელთა ნაშთებია დღეს შემორჩენილი არტოს ბაღის, გორკის ბაღის და ასე შემდეგ გოფილეთის ბაღის სახით შემორჩენილი, რომელიც ძალიან ძალიან შეკრეჭილია. და ის ყო ძალიან უცნაური ასევე მაშინდელი ქართული საზოგადოებისთვის. და ის ყო ახალი სიტყვა გამწვანების, თბილისის გამწვანების კუთხით. კიდევ უფრო შემდეგი ნაბიჯი იყო დიდი საზოგადოებრივი პარკის შექმნა. პირველი ასეთი პარკი იყო ყოფილი მუსულმანთა სასაფლაოსა და ყოფილი ყაბახის, ანუ ასპარეზის ადგილას, იპოდრომის ადგილას, ეს არის ალექსანდრეს ბაღი. ქვედა ტერასა იყო იპოდრომი მაშინდელი, ანუ ყაბახი, იგივე ასპარეზი, რომელიც საასპარეზო ადგილი იყო, იმართებოდა დოღი და სხვა სპორტული შეჯიბრებები და ზედა ტერასა ალექსანდრეს ბაღის იყო მუსულმანური სასაფლაო, სადაც ქართლის მეფეც კი იყო დაკრძალული, მუსლიმი იესე, ქართლის მეფე იესეც იყო დაკრძალული. ეს ორივე ტერასა გაერთიანდა და შვედი არქიტექტორის ოტო სიმონსონის პროექტის თანახმად შეიქმნა ბაღი, სადაც პირველი ხე დარგო თბილისში სტუმრად ყოფმა იმპერატორმა ალექსანდრე მეორემ. ამის გამო დაერქვა მას ალექსანდრეს ბაღი. და იმის გამო, რომ რუსულად წარმოითქმის ასე ალექსანდროვსად, ანუ ალექსანდრეს ბაღი, ბევრმა დაარქვა ალექსანდროვის ბაღი. მაგრამ ეს ალექსანდრო არც კომპოზიტორ ალექსანდროს და არც სხვა ალექსანდროს არ უკავშირდება, ეს არის იმპერატორ ალექსანდრეს პატივსაცემად დარქმეული. მართალია დღე წლის საუკუნეების განმავლობაში სხვადასხვა სახელები ერქმა ხოლმე, საბჭოთა დროს კომუნარების ბაღი, ახლა ქვია 9 აპრილის გოგლარეონიძის, მაინც ყველა ალექსანდრეს ან ალექსანდროვის ბაღს ეძახს. ეს ხო პირველი საზოგადოებრივი სკვერი თბილისში. ამის შემდეგ იყო შესანიშნავი სკვერი და ბაღი უზარმაზარი მუშტაიდის, რომელსაც ძალიან ორიგინალური ისტორია აქვს. და ამის შემდეგ წამოვიდა თბილისის მასობრივი გამწვანება.
თბილისის ფორცირებული გამწვანება გასაბჭოების პირველ დეკადებს ემთხვევა. ქალაქის განვითარების პირველი გენერალური გეგმა არ მხოლოდ გამწვანების, არამედ თბილისის ცხელი ჰავის მოდელირების გენაც იყო მიმართული. მაგალითად, ქალაქის კლიმატის შესარბილებლად და წყლის დამატებითი რეზერვებისთვის პირველივე გენგეგმაში ჩაიდო თბილისის ზღვის პროექტი. პირველი გენგეგმის ავტორებს გააზრებული ჰქონდათ, რომ თბილისის კლიმატურ პირობებში გამწვანების აქტიურ რეგულირებას არამხოლოდ სარეკრეაციო, არამედ ჯანსაღი ცხოვრებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობაც ჰქონდა. შედეგად, თავდაპირველი მონაცემებით ქალაქის 10,000 ჰექტარი ტერიტორიიდან 6,500 ჰექტარი გამწვანებაზე მოდიოდა. მაშინდელი თბილისისთვის გაუმწვანებელი მთაწმინდა იყო ძალიან დიდი პრობლემა, ვინაიდან ქარის დროს მოდიოდა უზარმაზარი მტვერი და მთელი ქალაქი მტვრით ივსებოდა და აქ გამოიყვანეს და დარგეს საგანგებო ჯიშები, რომელმაც ეს ფერდი დაამაგრა, ჯერ თავი დაიმაგრეს ამ ფერდზე და შემდეგ ფერდი გაამაგრეს. იყო კონკავშირის ხეივნის გამწვანება და აი როგორც ბოლშევიკ ორგანიზატორებს ახასიათებდათ, ასე მასობრივად ხდებოდა თბილისის გამწვანება. ამის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწვანე პროექტი, რაც კი თბილისში განხორციელებულა, ეს უკავშირდება კანდი ჩარკვიანის სახელს უკავშირდება. ეს არის ყველაზე დიდი მწვანე პროექტი ვაკის პარკი, რომელიც არის ყველაზე კარგი მწვანე საბჭოთა მემკვიდრეობა თბილისის. და სამწუხაროდ ჩვენ დამოუკიდებელი თბილისის და დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში დავიწყეთ შეკრეჭვა და შეჭრა აი ამ შესანიშნავ მწვანე სივრცეში. და ახლა ალბათ ყველას გამოწვევა, რომ ეს მწვანე არეალი უნდა დავიცვათ. ქალაქის გენერალური გეგმის ბოლო მონაცემებით თბილისში ერთ სულ მოსახლეზე გამწვანებული ადგილი 5.6 კვადრატული მეტრია. ეს მაჩვენებელი მნიშვნელოვნად ჩამორჩება როგორც 80-იანი წლების 13 კვადრატულ მეტრს, ისე არსებული კანონმდებლობით გათვალისწინებულ ნორმას 11 კვადრატულს. 2006 წელს საქართველოს პარლამენტმა თბილისის ახალი ადმინისტრაციული საზღვრები დაადგინა. გარემოსდამცველების შეფასებით, ერთ სულ მოსახლეზე გაანგარიშებული გამწვანების მაჩვენებელი კიდევ უფრო დაბალი იქნება, თუ თბილისს ძველი საზღვრებით განვიხილავთ. იმისთვის რომ კოეფიციენტები გაეზარდათ გამწვანების, შემოუერთეს თბილის გარშემო არსებული სოფლები. კოჯორი, წავკისი, სოფელი დიღომი, კიკეთი და ასე შემდეგ. რაც არის თავის მოტყუება და კიდევ უფრო შორს წავიდნენ ამ ტყუილში და გუდაური შემოუერთეს და გუდაური გამონუ ასეთი აბსურდი ალბათ თბილის ისტორიაში იშვიათად მომხდარა, როგორც მოხდა გუდაური შემოერთება. და გუდაური გამოცხადა თბილისის რეკრეაციულ ზონად, რომ ამავე წარმატებით შეგვეძლო ლაგოდეხის ნაკრძალი შემოგვეერთებინა ვაშლოვნის და ასე შემდეგ. თუ თქვათ კოპენჰაგენში არის 1 კვადრატული, 1 სულზე 50 კვადრატული მეტრი გამწვანება, თბილისში ესიც ლამის აბჭოური დათვლით 11 კვადრატული მეტრი და ამიტომაც თბილისი ცხადდებოდა წლების განმავლობაში სხვადასხვა ორგანიზაციების თვალსაზრისით ერთ-ერთ ყველაზე არასასურველ საცხოვრებელ სივრცედ და არასასურველ საცხოვრებელ ქალაქად და ბოლო ადგილზე ვიყავით ევროპულ დედაქალაქებს შორის. სწორედ ამის გამო ერთ-ერთი მთავარი პირობა იყო ეს. კომუნისტების ხელში ფილოსოფია ისეთი იყო ქალაქმშენებლობა საბჭოური, რომ ესე იგი მუშაობდა ეგრეთ წოდებული საბალანსო ერთეულის ფილოსოფია. ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. ანუ ის კი არა რომ მთელ ქალაქში რამდენია გამწვანება, არამედ ერთეულებში შიგნით. მთელ ქალაქში თუ ავიღებ ჩვენ გამწვანების მონაცემებს, ძალიან კატასტროფული იყო გენგეგმები, ამას აფიქსირებს 5.6 კვადრატული მეტრი ერთ სულზე ძალიან ცოტა. თბილისი რა თქმა უნდა დასაყოფია ერთეულებს, არა მარტო ადმინისტრაციული საზღვრები, არამედ შიგნით უბნებიც. და მაშინ დავინახავ ჩვენ ინდიკატორებია შემოსატანი, ეს არის ძალიან სერიოზული თემა, ურბანული ინდიკატორები. ეს გახლავთ მაჩვენებელი, ზოგიერთი საკვანძო მაჩვენებელი, მაჩვენებელი თქვათ გამწვანება ერთ-ერთ მოსახლეზე მის უბანში. არა ზოგადად თბილისში, არამედ სწორედ უბანში. ჩვენ გვექნება უბნები, სადაც ნაკლებია და გამოთავისუფლებული ტერიტორიაზე სკვერია გასაკეთებელი, ბაღია გასაკეთებელი და ასე შემდეგ და არა ჩადგმა სახლების, რომელიც ნუ პირდაპირ არ ვიცი რა სკანდალური მაგალითია ი პანორამა ჩემს უკან რომ არის აკადემ ქალაქი. მე მგონი ერთ-ერთი მეტყველი მაგალითი აი ამ მომხმარებლური კონსუმერიზმის
დამოკიდებულებისა ქალაქშენებლობაში. რეკრეაციული ზონის სტატუსი ტერიტორიას მასშტაბური მშენებლობებისგან იცავს. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის მონაცემებით, დედაქალაქში გამწვანების პრობლემა 2009 წლიდან კიდევ უფრო გამწვავდა, რადგან ამ წელს თბილისის საკრებულოს გადაწყვეტილებით 40-მდე გამწვანებულ ტერიტორიას სტატუსი შეეცვალა და ისინი სამშენებლო ან საქმიან საზოგადოებრივ ზონებად გადაიქცა. ბოლო წლებში ვთვლი, რომ სამოქალაქო საზოგადოებაში ქალაქში მოიმატა ინტერესმა ქალაქ განვითარების პრობლემებისადმი, იმიტომ რომ მიაღწია ძალიან კრიტიკულ ზღვარს ქალაქში კატასტროფულმა მდგომარეობამ და ამან უკვე ძალიან შეაწუხა მოსახლეობის გარკვეული ნაწილი. ეს ნაწილი არ არის ჯერ ძალიან დიდი, მაგრამ უკვე შესამჩნევი არის პროტესტი, შესამჩნევია ხმის ამაღლება და პირველ რიგში ეს ეხება ეკოლოგიურ მდგომარეობას ქალაქში და გამწვანებას, იმიტომ რომ ეს არის პირველი, რაც ადამიანს ასე ვთქვათ ქალაქის დეგრადაციის პროცესში პირველია ეს, რაც ადამიანს შეაწუხებს. რა, იმიტომ რომ ეს ეხება ჯანმრთელობას. ეს არის, მე ვფიქრობ, დღესდღეობით პირველი, ვთქვათ, ესეთი ამოცანა ქალაქის, რომელიც მან უნდა დაძლიოს, ვთქვათ, ესეთი ერთობლიობა, სატრანსპორტო პრობლემა, რომელიც იწვევს ეკოლოგიური ფონის გაუარესებას და ქალაქის გამწვანების ძალიან კატასტროფული კლება. რეკრეაციული ზონების შენარჩუნების საკითხში პრობლემურია ასევე საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სპეციალური მუნიციპალური სამსახურების მიდგომა მწვანე საფარის დაგეგმვისა და მართვის მხრივ, რაც მათ კვალიფიკაციას ეჭქვეშ აყენებს. ქალაქში ჩვეულებრივ მოვლენად იქცა სხვადასხვა მიზეზებით ჯანსაღი ხეების, ეგრეთ წოდებული გადაბელვის ან მთლიანად მოჭრის შემთხვევები თბილისის გამწვანების სამსახურის ხელით. ასევე გაუგებარია ცალკეულ უბნებზე ამა თუ იმ ჯიშის დეკორატიული თუ ერთწლიანი ნარგავების ჩარგვა, რომლებიც ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენენ ქალაქის ჩრდილით ან სუფთა ჰაერით უზრუნველყოფის მხრივ, რაც საქალაქო გამწვანების მთავარი დანიშნულებაა. მსგავსი არაკომპეტენტური და უსისტემო ნაბიჯები ქალაქის საცხოვრებელ გარემოს რეგულარულად აუარესებს და ეჭქვეშ აყენებს მის მოყვანას მსოფლიოში მიღებულ ეკოლოგიურ პარამეტრებთან შესაბამისობაში, რაც საბოლოო ჯამში იწვევს თბილისის ამოვარდნას თანამედროვე საქალაქო განვითარების ველიდან. ბოლო პასპორტიზაცია მწვანე საფარის თბილისის მოხდა 1998 წელს. ხეები, ბუჩქები და მწვანე სივრცე თბილისის აღიწერა ბოლოს 1998 წელს. მას შემდეგ აღწერა არ ჩატარებულა. მასშტაბური კვლევა თბილისის ეკოლოგიური სიტუაციის, მათ შორის თბილისის მთავარი მდინარის ან სხვა დანარჩენი მდინარეების ჰაერის მწვანე სივრცეების მასშტაბური ეკოლოგიური კვლევა არ ჩატარებულა და ახლა არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და ერთ-ერთი დიდი გამოწვევა ქალაქის ეკოლოგიური თვალსაზრისით, რომ ჩატარდეს ასეთი კვლევა. მაგალითად, ყველამ ვიცით, რომ მტკვარი ბიძურდება, მაგრამ საათ და რატომ ბიძურდება მტკვარი, ეს ზუსტად არ ვიცით. ვიცით ყველამ, რომ თბილისში მოდის დაბინძურებული შიდა მდინარეების სხვა, დიღმულა, გლდანულა, წავკისის წყალი ან ვერე, მაგრამ რატო ბიძურდება, საათ ბიძურდება ძირითადად, არ ვიცით. ზუსტად არ ვიცით ჰაერის დაბინძურების მაჩვენებლები და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან შეზღუდული შესაძლებლობები, ძალიან ცოტა სივრცე არის ქალაქის ტერიტორიის ფარგლებში, სადაც შეიძლება ამ პარკების გაშენება, ან სკვერების გაშენება, ან ესეთი არეალების გადარჩენა, სადაც შეიძლება ეს მოეწყოს. ამის მიუხედავად ყველა თითოეული კვადრატული სანტიმეტრი და თითოეული კვადრატული მეტრი უნდა გამოიყენოთ და ასევე მტკვარი. მტკვარი უნდა დაუბრუნდეს ქალაქს, მტკვარი უნდა გაიწმინდოს და მტკვართან ინტერაქცია უნდა დაბრუნდეს ქალაქის მოსახლეობის და მტკვარი უნდა გახდეს ქალაქის ნაწილი.
ბევრი დიდი ქალაქი უკვე გეგმავს ეკოლოგიურ და სხვა გამოწვევებთან გამკლავების სტრატეგიებს 21 საუკუნის უახლოეს ათწლეულებში. მაგალითად, გერმანიის უდიდეს საპორტო ქალაქ ჰამბურგში უკვე მუშაობენ მწვანე ქალაქის პროექტზე, რომელიც გულისხმობს ქვეყნის ამ სიდიდით მეორე მეგაპოლისში 2035 წლისთვის კერძო მანქანების მთლიანად საზოგადოებრივი ტრანსპორტითა და ველოსიპედებით ჩანაცვლებას. უკვე დამტკიცებული გეგმის მიხედვით, ჰამბურგის 40%, ანუ დაახლოებით 7000 ჰექტარი, პარკებითა და სხვადასხვა ტიპის ეკოზონებით დაიფარება, რომლებსაც ერთმანეთთან საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და ველოტრასების ქსელები დააკავშირებს. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის აითვისებენ მდინარე ელბასაც, რომელიც ქალაქის შუაგულში ჩამოედინება. პროექტის მიზანია 21 საუკუნის მეგაპოლისის ახალი მოდელის შექმნა, რომელსაც ეკოლოგიურის გარდა ეკონომიკური უპირატესობებიც ექნება, რადგან მწვანე ქალაქის ავტორების აზრით, მსგავსი ქალაქები უფრო განათლებულ და გათვითცნობიერებულ მოქალაქეებს იზიდავს. გამწვანებისა და სარეკრეაციო ზონების მსგავსი მოდელები განიხილებოდა სოციალისტური თბილისის გეგმარების დროსაც, თუმცა საბჭოთა ეპოქაში ისინი სისრულეში არ მოუყვანიათ. ბოლო წლების მანძილზე კი თბილისმა სარეკრეაციო ზონების გენოციდის სანაცვლოდ მხოლოდ ერთი, რიყის პარკის გაშენება დაიწყო. რიყის თემა, რა თქმა უნდა, თავისთავად ცალკე თემაა, მესმის, მაგრამ რაღაცა ფრაგმენტზე შეიძლება დღეს საუბარი. ეს არის თბილისის სატყივარი წლებისა და ათწლეულების განმავლობაში. მას მე რაც დაიტყორა ბოლოს 70-იან წლებში წინა საუკუნისა, ვერც ერთმა ხელისუფლებამ, საბჭოურ ხელისუფლებას გულისხმობ, ვერ გაბედა ვერაფრის გაკეთება იქ. ვერ გაბედა, იმიტომ რომ თუმცა ტარდებოდა კონკურსები, მათ შორის საერთაშორისო კონკურსიც იყო რიყეზე, ახალგაზრდული არქიტექტურული კონკურსები, ვერ გაბედა გამომდინარე ამ ტერიტორიის, აი, ფასეულობისაგან. Ну, ещё ჩვენი ძინა ხელისუფლება ახალგაზრდული ювеналური, ასე თქვა, ხელისუფლება აღმოჩნდა ძალიან გამბედავი, თამამი, თავხედიც კი ამ თვალსაზრისით და შედეგი დღეს სახეზეა. სამწუხაროდ ერთიანი კონცეფცია რიყისა არ არსებობს. იქ არის ძალიან საინტერესო სიმბიოზი აბსოლუტურად გამართული და გამართლებული იდეებისა და შემთხვევითი ვოლონტარისტული გადაწყვეტების. აბსოლუტურად გამართლებულია ხიდის არსებობა როგორც ასეთის. მე არ გულისხმობ არქიტექტურას ამ შემთხვევაში. ჩემი აზრით, იმ ობიექტებისგან, რომელიც თავს იყრის პირობითად იმ უბანში, მთლიანად რამდენიმე ობიექტია, ხო? უთუოდ ასაღებია თეატრი. ეს უთუოდ. თუ დამეთანხმებით, ყველაზე კარგი ხედი ძველი თბილისის არის ბარათაშვილის ხიდიდან. რო ავდიხარ ციციანოვის აღმართზე, შემდგომ კალეევის აღმართი რო დაერქვა, დღეს ავლაბრის აღმართი რო ქვია, სწორედ რკინის ფარდა ეფარება თვალს. ეს წარმოუდგენელია სოფლიო ქალაქშენებლობაში, ასეთი რამ. პარკი თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ ჩვენ თბილისში გვაკლია ის, რაც ინგლისურად ასე ტერმინით არის convention center. ანუ კონფერენც ცენტრი. და კონფერენციებს ვატარებთ ხოლმე სასტუმროებში. ძალიან ძვირიჭდება. მე გგონი ქალაქს იქ უნდა გაიკეთებია კონფერენც ცენტრი ძლიერი და ალბათ კარგი იქნებოდა ამფითეატრის მოწყობა ღვინის აღმართის მიდამოებში. და შეიძლება ისეთი წარმოდგენების გამართვაც, აი, დედაქალაქის და თათმინის ფონზე, რომელიც მიიზიდავდა ტურისტებს. სხვა შორის ცხონებულმა შევარდნაძემ გადასცა პრაქტიკულად ვერ მოასწრო საკუთრებაში დიდი ნაწილი რიყისა, 7 ჰექტარი ბიბილეიშვილის ცნობილ პიროვნებას. გადასცა, მაგრამ მაშინ პირველი პეტიცია შევადგინეთ 4-მა არქიტექტორმა, გაუგზავნეთ ახალ არჩეულ პრეზიდენტს სააკაშვილს და მან მოახდინა დეზავუირება პრეზიდენტ შევარდნაძის ამ ზანებულებისა. იმედი მოგვეცა, რომ დაიწყებოდა ფიქრი ზოგად განვითარებაზე, ესე გეგმაზე, რიყისა, კონკურსებზე და ასე შემდეგ, მაგრამ ნურას უკაცრავად, თუ სხვანაირად წავიდა ჩვენი საქმე. ეხლა ხანს უკანასკნელი 2-3 წლის განმავლობაში საკმაოდ გახმაურებული შემთხვევა იყო, დაიხურა ძველი აეროპორტი, ტემპელჰოფის აეროპორტი ბერლინში, სადაც კერძო ინვესტორებს გადაწყვეტი და ქალაქსაც გადაწყვეტილი ჰქონდა და შეთანხმებული იყო პროექტი უნდა გაეშენებინათ ამ აეროპორტის ტერიტორიაზე მაღალი დონის, მაღალი კლასის საცხოვრებელი უბნები. მაგრამ
ქალაქის მოსახლეობიდან შეხვდა დიდი წინააღმდეგობა, გარკვეულმა ჯგუფმა დაიწყო აქტივობა და მე ეს ჯგუფი ძალიან მალე გაიზარდა და ძალიან დიდი ნაწილი მოიცვა ქალაქის მოსახლეობის, რომლებმაც თქვეს, რომ ჩვენ არ გჭირდება ახალი ფეშენებელური საცხოვრებელი უბანი, ჩვენ გჭირდება უფრო მეტი თავისუფალი საზოგადოებრივი სივრცე და გამწვანება და ისეთი დიდი წინააღმდეგობა იყო ქალაქის მოსახლეობის მხრიდან, რომ ქალაქის მერიამ შეისმინა მოსახლეობის მოთხოვნა და ნუ მეორე მხრივ იქ მაღალია ასევე კულტურა ურთიერთობისა მართ ქალაქის მართველობასა, ზოგადად მთავრობასა და მოსახლეობას შორის. ხო, რა თქმა უნდა, შეიძლებოდა იქაც დაემტკიცებინათ ეს პროექტი, ყველაფერი კანონიერი იქნებოდა და არც პოლიცია დააკლდებოდა, რომ დაეცვა და განეხორციელებინათ ეს შენებლობა, მაგრამ უბრალოდ აი ურთიერთობის კულტურა იმდენად მაღალია, რომ ქალაქმა თქვა, რომ იმდენად დიდი არის წინააღმდეგობა მოსახლეობის მხრიდან, რომ ჩვენ იძულებული ვართ მოусმინოთ მათ და დაუთმოთ და გავაკეთოთ ის, რაც ქალაქის მოსახლეობას უფრო მეტად უნდა. ამიტომ მათ თქვეს უარი ძალიან დიდ ინვესტიციაზე ქალაქის მოსახლეობის ინტერესების სასარგებლო და დღეს ის ადგილი არის საზოგადოებრივი სივრცე, სადაც ძალიან ბევრი რაღაც აქტივობის, რეკრეაციული აქტივობის ჩატარება შეიძლება. არა იმიტომ რომ საბურთაოს მაჟორიტარი ვარ, არამედ იმიტომ რომ ასეთი საშვილიშვილო სივრცე თბილისში სხვა არ არის ქალაქის ცენტრში. იპოდრომი, ძველი იპოდრომი, ყოფილი იპოდრომის ტერიტორია, სადაც არის ზრახვები, რომ გადააქციონ სამშენებლო პოლიგონად და წამოიჭიმოს კორპუსები, მაგრამ ეს პროცესი უნდა შევაჩეროთ და იპოდრომი არის ყველას გამოწევა, რომ იპოდრომი უნდა იყოს მწვანე არეალი, ერთ-ერთი სანიმუშო მწვანე არეალი და ეს არის ყველა თითოეული ჩვენგანის გამოწევა. ეს არის სტიქიური პარკი, ინფრასტრუქტურულად მოუწესრიგებელი, არც მისასვლელი აქვს, არც მისადგომი აქვს, არც თქვათ სტადიონია, მაგრამ არის პარკი ინერციით. აი ეს სახელდახელო პარკი არის, მაგრამ ეს სახელდახელო პარკი თითოეული ჩვენგანის გამოწვევა, რომ გადაიქცეს შესანიშნავ პარკად, სადაც იქნება ხელმისაწვდომი სპორტული მოედნები, სადაც იქნება სასეირნო სივრცე, სავარჯიშო სივრცე და ასე შემდეგ. დღეს იპოდრომი არის მთავარი მწვანე გამოწვევა თბილისის. შენარჩუნება იმ არეალების, რაც არის მაგალითად ვაკის პარკის და იპოდრომის მოწესრიგება. თუმცა არის პატარ-პატარა სივრცეები, შიდა სივრცეები ეზოებში, რომელთა გამოსყიდვა არის შემიაზრით აუცილებელი, რომელთა მე ვფიქრობ, რომ უნდა დაფუძნდეს ჩემთვის სახელი ასტი მოვიფიქრე თბილისის დაბრუნების ფონდი, რომ კერძო მესაკუთრეებისგან უკანონოდ გაყიდული ეს ტერიტორია, რომელიც პირდაპირ ითხოვს, რომ იყოს სკვერები და არა შენდეს კორპუსები, გამოვისყიდოთ უკან, დავიბრუნოთ და ვაჩუქოთ საკუთარ თავს, ვაჩუქოთ ქალაქს და ვაჩუქოთ ჩვენ შვილებს და იგავაშენოთ სკვერები.